მოგესალმებით ბავშვებო. დღეს დავხატავ ისეთ გოგონას ფანჯარასთან, მაგრამ სპეციალურად არ გავაფერადებ, დავტოვებ ერთგვარი დავალების სახით. თქვენ გააფერადეთ და უკვე შესრულებული ნამუშევრები გამომგზავნეთ ჩვენ Facebook-ის გვერდის მისამართზე. დავიწყებ ფანქრით. დავიხმარებ საფაზავს. ესე მაქსიმალურად დავაჭერ ფანქარს, რომ კარგად გამოჩნდეს. მე ესეთი მარტივი ფორმებით ვიწყებ ხატვას. ესე ვენ საწესო ეტაპზე არ დააჭიროთ დახატეთ მკრთალად, რომ წაშლა გაგიადვილდეთ. აი, აქ იქნება გოგონა და დავხატავ აი ესე. აქ იქნება და დავუშვათ ესე მრგვალი თავი. აი აქ ტანის ნაწილი. აი ესე. აქ ფეხი ექნება. აი ესე. და აქ იქნება მეორე ფეხი. აი სულ ესეთი ფორმები. რასაც უკვე დავამუშავებ. დავიწყებს და აქ არის ესე ხელი. დავიწყებ სახის დახატვით. ცოტა გავუკეთებ აი ესეთ მარტივ სახეს. ესე დავხატავ ეს თითქმის, მეთან ძალიან მიყვარს ესეთი გრძელი თმების ხატვა. ესეთი დაწნული თმები. მე წავში ზედმეტ ნაწილს და ნახავთ რაც გამოვა. აქ იქნება ესე ხელი. ესე. გავაჭერეთ ჭიქას. ეს კისერი. მეორე ხელს გამოჩდება ესე ცოტათი უკან. აი ეს ტანსაცმელი. ჩავაცმოთ დავუშვათ აი ესე შორტებს. ეს ფეხი. ესე. და მეორე ფეხიც იქნება აი აქ. ნაისი. წავშლი ხა ამ ზედმეტ მონაკვეთებს, რომ უფრო კარგად ნათელი გახდეს რა დავხატე. ესე. ესე გოგონა. ესე. და აქ დავხატო მაგალითად მთვარეს. ვარსკვლავი შემილია დავხატო. ესე. და აქ შემილია დავსვა ფისო. სუკანი ფისო. ნიშეთი კუდით. ამას დავუმუშავებ ამ პანჯარას საბოლოო ეტაპზე, აი ესე მონაკვეთებს. ესე. ასე უკვე დეკორი. დღეს ამით გემშვიდობებით, ველოდებით თქვენს ნამუშევრებს.